და გენიალური კაცი. ნუ იცი თუ, ხო? გუბაზი? რა თქმა უნდა. შემიცი. ისეთი გამომშრალი ტვინის ხელისუფლება ყავს, რომ უკრაინა გონიათ, რომ იმართება ლორთქი, გია ლორთქი ფანძეს მე. რა უნდა ელაბარაკო ნინო ამათ? მართლა ღვთისმშობელი იფარავს ამ ქვეყანას. ვისთან აქვს საქმე გესმე? რაღაცა ბოთებთან, ტეტიებთან, ჩამორჩენილებთან, უნიჭოებთან, უნიფხოებთან. აუ, კაი კაცო. უნიფხოებთან რას ნიშნავს? ვაი მე, მაგრამ აი უნიფხოები რა არის? ბიჭო, ჟიჟილაშვილის სახე თუ რა? რანაირად კაცო, თუ კორუფცია მძინვარებს და რუსული ფული ჯიბეებში მოემართება. არა, ჟიჟილაშვილის სახე რა მაგარ იყო. ეხა ჟიჟილაშვილზე მინდა გითხრათ. ჩუდი გოგოა. ფიშობელი ანკულარი, ეგეც ეხა ფორმულა და ჟიჟილაშვილი, ჟიჟი არის ჩუდი გოგო, იმიტომ რომ როგორც თვითონ პოზიციონერებდა, ასეთი ტიპის ბეჰემოთთან აქვს იდეური განსხვავება რა. ხო. იმ იდეური განსხვავება. ის ლიბერალია. ხო, აბა. ის დასავლეთის და არხს წარმოადგენს, რომელიც ეს არის ბნელი ბეგემოტი რა. ო ტიპი ამბობს, ო ის. არა, ისედაც ამბობდნენ, რომ სულ წავს რაღაცებს, რომ კი და დასავლეთ დარია, ევროპა დარია. ხალი ხალს აღარ გავს. ხალი ხალს აღარ გავს. გუბაზას, აა. გუბაზა, ხო. ძალიან გროშაკლი, ძალიან კუდიაკია. უნიფხოები და უნიფხოები და ეს ხო ხდები, მაგრამ იმიტომ რომ ასიამონოს გასაგებია ვისაც. აი ესეთ მრაზი, მრაზი რო იყვიან ხოლმე ოკუპანტები, ხო? სადაც საძაგელი არსებებს უშვებს ხოლმე. კავკასიაში უნდა იყოს მაგის დავწაყვდელი. მე მგონია რომ კავკასიაში. კავკასიდან არ უნდა გამოდიოდეს. არ, მე მგონია რომ კავკასიაში უნდა გამოდიოდეს ერთ გუბას ერთ საათი. კი, ყოველ დღე. ჯაჭვით უნდა იყოს ეგ დაბმული. კი. ვაფშე რაღაცა. ხო და ეს კიდე გაბლატავდა სადღაც სადღაც დადის. კი. აი დავონებია. აუ შე, რაღაც პონჩი რომ მივარდა, მივარდა ჩვენი გურან და შემეწოდა რა რაღაცნაირად. შალიკოს მოკითხვა გადაეცით. ანუ მთელი იმ საშნელი სიტყვების რომ მაგრამ პიდაპირდაში გადავცემ შალიკო აირჩია. ამ შემთხვევაში ან საერთოდ არაფერი უნდა თქვა, მაგრამ გურანდამ ხომ მოყვარო თქვენი ბრალიაო რამდენჯერს დავინახე ეგრევე გამეცინაო და დარწმუნებული ვარ პარლამენტშიც იქნება ეგ დისკურსი გაბატონებული და ნაცებშიც და ხალხშიც ვაფშე რომ არჩევნებში ესეთი გამონათქვამი ჩემი შენ გითხარიო გული მოგიკალიო ძალიან მაგარი გამონათქვამია და მის გენიალურობაში დავწუნდი აი ამ ვიდეოს ნახვის შემდეგ ამ ვიდეოს ნახვის შემდეგ ახაც bad girl ჟიჟი არის აა კი არა უფრო გუბაზია გმირი გავშით სექტანტები სექტან ტოტალიტარული აზროვნების სექტანტების ხელში ვართ. ესენი არიან ბიზნეს მოწმეები. მათი სამყარო შემო რელიგია. ანუ მართლა ჩვენ დავარქვით ტოტალიტარული სექტა მიშიზმს, იმიტომ რომ მიშიზმი ფორმითაც და შინაარსითაც ზუსტად ეგრე ფუნქციონირების მექანიზმი მთლიანად ეგ აქვს მიშიზმს. რაც ტოტალიტარულ სექტას. მეგობრებო, მიშიზმის წარმომადგენელი თვალსაჩინო ვიღაცაზე ტოტალიტარულ სექტას, სექტას კი არა, სექტას იტყვის. ნუ ეგ უკვე ვსეო. არ გვაქვს რომელიც ამბობდა რომ მან დამთავრდა კრედები რო გალიიდან გამოადრეს თავზე რო ჯეჯილები ჰქონდათ და ფრიკები და მონსტრები კორპორაციები უულებრები. უბრალოდ ამბობდა რომ ქრისტიანობა ხელახლა უნდა მივიღოთ და მიშა უნდა იყოსო ამის ახალი შეუდანიო. და მიშას ჩამოსვლა მეორედ მოსვლად შერაცხეს და აღმოსავლეთის ვარსკვლავი. ხო თქვა ეგ დასავლეთის. აღმოსავლეთის. აღმოსავლეთ ევროპის ყველაზე გავლენიანი პოლიტიკოს და დასავლეთის ვარსკვლავი. დასავლეთის ვარსკვლავი. ნუ ახალ. ხო და მეორედ მოსვლად მონათლეს მიშას ჩამოსვლა. ოღონდ მიშას სექტაში იგულისხმება არა ის რა რაოდენობით ხმასაც იღებს არჩევნებში, არა ვთქვათ 20-25% და 30%. არა, ტრედებს. არა, მე და ის 5%, ან 3-4% იმ ელექტორატიდან არის ჰარდკორ მიშა. სააკაშვილის ხალისხმევით მეტნაკლებად არაგრესიული და შეგნებული ადამიანებისგან კოლექტიური მეგიგოცირიძე ჩამოყალიბდა ახლა, იმიტომ რომ მოხდა ისე, რომ მეტნაკლებად ვისაც აზროვნება შეეძლო მაგ პარტიიდან მართლა წავიდა. დარჩა დაწინაურდა ხაბეიშვილი, მელია დამალულია. მელია წეჭი დამალული, არც ად არ ჩანს. იმიტომ რომ მელიას უნდა და მაზერატი და ქულა ეხა სექტას ვაფშე კი ძალიან კარგად გახსოთ მელია როგორ ჩავიდა არჩევნებზე ბათუმში და თქვა რომ აკო ქერახში ვარ თუ გასვენებაშიო თუ რაღაც ეგეთი თქვა რა და არც მივიდა არცად, არც გამოჩნდა. და მთავარი მიშას დედამ თქვა პირდაპირ რომ ეს არისო
მოღალატე კაცი რა გმირის გმირობას როდის შეუშლია რამე პროცესის შესაძლებლად იქ მართლა სექტაა ოჯახურ კლანური ტოტალიტარული სექტა რა ოჯახურ კლანური არა მიშა ბიძა უბრალოდ არა ესე ემისრები ხო ტექნიკურ საკითხებს აგვარებენ ესე უბრალოდ ინფრასტრუქტურულ ხო ხარჯებს და იმეს აი ბოდვითი აქციები აი წინა სახაცლო შიმშილობა აბსოლუტურად ბოდვითი აქცია ბოდვით დამთავრდა რომ ერთ-ერთ ასე ვთქვათ მოშიმშილებ დილით ალიონზე დაინახა ზრუნველი ბარამიძე რომელიც საბას უსწორებდა მის თანამებრძოლებს აი ესე და იმ დღეს დამთავრდა სხვა შეიძლება ეს აქცია ხო აი ესე ბოდვით დამთავრდა რა ხო აბა ნახოთ კიდე კუბაზი არ ვასვით რა თქმა უნდა გუბსა მე ამ ხავს უკვე ახალ ეს მესამე გაწევის კოცები ახლა 20-20-ის გაწევის კოცებს არ ვეცნო არა ის ძველები ჩვენებული მანდავენს არ წინავდნენ ხო მე 2016-შიც უკვე უარესი ისო ვიცნობ მე ამ ხალხს არ იციან ნინო აი ახლა მე და შეგათებებზე წაუბრობ იქ არ მიდის ამას განხილვა კომიტეტების თავმჯდომარეები მინისტრები ვინ არის საგარეო საქმეთა მინისტრი ახალი თავდაცვის მინისტრი ვინ ბიზნეს ბანკის თანამშრომლები არიან მართავენ ქვეყანას და მინდა საუბრო მინდა შეგახსენოთ რომ სააკაშვილის მინისტრები საერთოდ არ მინდა ეხა ქალები არიან და ცუდი რამ ერქვა მაგრამ საიდან და რით აღმოჩნდნენ მაქსკამებზე ეგ ცაგე საუბარია და სულ ერთი მინისტრი იყო თუ ორი მიშა სტავრობაში ადეიშვილი და ახალაია მერე წამოიჩიტა ხო ადეიშვილი ვანომერაბიშვილი და ახალაია იყო სამი მინისტრი ოქროაშვილი რომ მოქესდეს მაგის მერე დანარჩენ მინისტრებს ბოდიში და კუზავდნენ და რასაც უშვებოდნენ ესენი თქვენ შემდეგ კარგად არც ერთი მინისტრი არ ფუნქციონირებდა სწორად ეკონომიკის მინისტრი იუსტიციის მინისტრი სასამართლოს უფროსი იყო ადეიშვილი თლიანად უშიშროების მინისტრი პლუს ეკონომიკის ნაწილის მინისტრი და ძალიან ბევრი სხვა სფეროს კურატორი იყო ვანომერაბიშვილი ვერ გაძელი მაინც სერიოზულად წემ პასუხს არა ბიჭო რა არის ცი აი ეს ყველა რაღაც მე გავიყვანა წყობი. Bad girl ჟიჟის რო ეუბნება, რომ ჩვენ ხა რა თემებზეც და როგორ თემებზეც საუბრობთ, ისინი მაგაზე ვერ საუბრობენო. და რა გონიათ რა თემებზე საუბრობენ? რა მეტაფიზიკურ აზროვნებაზე ბაზრობენ თუ ანუ რა წარმოდგენა აქვთ? მე რა ვიცი. ანუ რა მე კონტექსტი გამოვტოვეთ, რაზეც საუბრობდნენ თუ რა შეიძლება საქმე.